გრძელდება პროლიცენზიის კურსი, UEFA-ს პროლიცენზიის კურსი, მესამე მოდული მიმდინარეობს ამჟამად, მეორე მოდული იცით ჩატარდა თურქეთში, ანტალიაში. მწვრთნელებს საშუალება ქონათ, რომ სტაჟირება გაეარათ უმაღლესი დონის მწვრთნელებთან, პროლიცენზიის მქონე მწვრთნელებთან და შესაბამისად მესამე მოდულზე ხდება ამ წუთას მეორე მოდულის ანალიზი, ანუ იქ შესრულებული სამუშაოს ანალიზი ხდება, მიღებული ინფორმაციის დამუშავება ხდება და ამასთანავე ამ მოდულზე აქცენტი კეთდება კვლავ როგორც ყველა მოდულზე ტექნიკა, ტაქტიკურ ასპექტებზე. It's very important for me because I don't have the pro license, and for my future it was very important. And with this score, we have the very good teacher, and it's very important for me and for the whole coaches in the Georgian to learn a lot of things for our future. If you want to work in the very high level, you need to teach and you need to learn a lot of things. It's a good opportunity for me and for all coaches because the organization, it will be very good.